მოგესალმებით, ეს კვირის თემაა, მე ამ გადაცემის წამყვანი ნატო გოგელია ვარ. გასულ კვირას გორია ისევ ყურადღების ცენტრში იყო. ცენტრალური ტელევიზიების იუმორისტული შოუები ოზურგეთის საკრებულოს თავმჯდომარის დავით დარჩიას კაი კაცი. 1000 კაცი დაფასდა 10000 ზდილობა. ხოლო კაი კაცის საბაზრო ღირებულებამ 15000 ლარი შეადგინა. ამის შესახებ გურია ნიუსი იტყობინებ. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე დავით დარჩია ქონებრივი დეკლარაციის თანახმად 300 კვადრატული მეტრი ფართის საცხოვრებელ სახლს ოზურგეთში. დავით დარჩია მიუთითებს, რომ შპს ახალი სერვისიდან საჩუქრად 15000 ლარი მიიღო. დარჩია ამბობს, რომ ეს თანხა კარგი კაცობისთვის, ადამიანობისთვის, ვაჟკაცობისთვის მიიღო. მისივე თქმით, მჩუქებელი კომპანიის შესახებ ინფორმაციას არ ფლობს. არა რა სერგორა, თავი უნდა დავანებოთ ამ ტელევიზიას და კაი კაცობა, ვაჟკაცობა და ადამიანობა უნდა დავიწყო. ოჰო, მიყურე. ყველაზე მომგებიანი საქმიანობა ყოფილა კაცო, მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარეობის მერე. და თუ ეხლა თანამდებობაზეც ხარ და პახოდო ეხლა კაი კაციც ხარ, ეხლა შენს ბედს ზაღლი არ დახებს. ხო, ხო. ეხლა თუ მაინც და მაინც დაეპა, ფეხებზე არ კიდია კაცო, 15000 ლარი გაქვს. დარჩიას ეს პოპულარობა გურია ნიუსის სტატიამ გამოიწვია, რომელშიც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის ქონებრივ დეკლარაციაზეა საუბარი. დეკლარაციაში აღნიშნულია, რომ დარჩია შპს ახალი სერვისიდან 15000 ლარი ერგო საჩუქრად. დარჩი ამბობს, რომ ჩუქებლის შესახებ ინფორმაციას არ ფლობს და დასძენს, რომ ეს თანხა კაი კაცობისთვის, ადამიანობისთვის და ვაჟკაცობისთვის გადაეცა. გასული კვირის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა ეროვნული ფორუმის წევრის დაკავება გახლდათ. თენგო კაპანაძე ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციული შენობის წინასვლა მდგომარეობაში დააკავეს. როგორც ითქვა კაპანაძემ, დავით დარჩიას სიტყვერის შეურაცხყოფა მიაყენა. ამ ფაქტს ოზურგეთის მაჟორიტარი დეპუტატის ვიად კვაჭანტირაძეც გამოეხმაურა. თენგის კაპანაძე ნამდვილად ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მხარდამჭერი იყო. ვერანაირ სამსახურს ეღირს საქამდე, ისევე როგორც ძალიან ბევრი ჩვენი აქტივისტი. ბუნებრივია, იგი განაწყენებულია და შეიძლება შეგვაგინოს კიდეც. საერთოდ უსამართლობაა, როდესაც ასე უყურადღებოდ მივატოვეთ ძალიან ბევრი და სულ ველოდებით რაღაც კონკურსებს და ატესტაციებს თვითმართველობებში, სადაც ისევ წლის ბოლომდე გადაიწია ვადებმა, რომ ხალხს იქ დასაქმების შანსები მივცეთ. მე ამ კანონს ხმა არ მივეცი, რადგანაც უსაფუძვლოდ მივიჩნევდი, აღნიშნავს დეპუტატი. უსამართლობის განცდა ქართული ოცნების წევრებს და მხარდამჭერებს დიდი ხანია აქვთ. ამის მიზეზი კი ის გახლავთ, რომ მიუხედავად დაპირებისა მათი დასაქმება ვერ მოხერხდა. უფრო მეტიც, თანამდებობაზე ის ადამიანები დაინიშნენ, რომლებიც 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ ნაციონალების გამარჯვებისთვის იბრძოდნენ. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის გამგეობის მიერ ახალშექმნილ შპს ჩოხატაურის ავტოსერვის ცენტრის ხელმძღვანელად ერეკლე მრელაშვილი დაინიშნა. ადამიანი, რომელიც ნაციონალ მოძრაობის გვერდით 8 წელი იდგა და ამბობდა, რომ ქვეყანას მხოლოდ ნაციონალები გადაარჩენდნენ. ნაციონალების ერთგული მხარდამჭერია გამგებლის წარმომადგენელი დაბა ჩოხატაურში გოჩა ჯინჭარაძე. ორივე პიროვნება ჩოხატაურის გამგებლის ირაკლი კუჭავას ბავშვობის მეგობარია. ახლა შემოგთავაზებთ სიუჟეტ ჩვენი არქივიდან და გეტყვით, რომ ეს ადამიანები დღეს ისევ მნიშვნელოვან თანამდებობებს იკავებენ. ხავტაგილი, ასე ველოდებით აქ? მინისტრის თანშეხვედრას ველოდები. სამსახურიდან წამოგიყვანეს? ის სამსახურიდან მოვედით. ჯობათ, რას ველოდებით აქ? აქ ველოდებით ბატონ რამაზ ნიკოლაიშვილს. სამსახურიდან წამოგიყვანეს? არა, კი არ წამოგვიყვანეს, ჩვენ ხო გვეკუთვნის 1 საათიანი შესვენება, ხო? ტერერი. არ გვისარგებლია, მე პირადად არ ვისარგებლე, გადავანაცვლე. და ეხა მაინტერესებს, ვიცი რომ ძალიან ბევრი საინტერესო ხდება ჩვენთან რაი. ჰა? სამუშაო საათები რო ახსნა სახში არ უნდა იყოთ? შესვენების არ მისერგებია და გავითავისუფლეთ, ავი. მთელი თქვენ თანამშრომლები აქ არიან და რას ქვია სამს? სამსახურში მივდივარ. და დიდი ხანია აქ დგახარ და. არა, ეხლა მოვედია და გავალ სამს. ეხლა სამსახურში არ უნდა იყოთ? კი, მაგრამ გამოვედი პერიოდებზე და ავალ მე მგონი არ არის მაგის. რას ველოდები? დიახ. გამოვედით, აგრე ზაკეცდება და უყურებთ. სკოლაში არ უნდა იყოთ ახლა რა პერიოდი სკოლაში. სკოლა დამთავრდა, რომელი საათია? ქატამანა, რასაკეთებთ აქ ახლა რასელოდებით? მე ვარ და ველაპარაკები კოლეგებს. რასელოდებით? არაფერს არ ველოდები. სამუშაო საათები არ არის ახლა? კი. და რატო არ არიან თქვენი თანამშრომლები თქვენ სამსახურში? რომელი თანამშრომლები? მე მაგალითად არ გვისარგებლია. 1 საათი და უნდა ვისარგებლოთ. სამსახურში რატო ხართ? ეხა ხო სამუშაო საათები. ტელევიზორზე გამოვიდით, გვანდერესებს რა ფიქრის ოხატავს და განვითარებდა ნო. გავარ ჩემთვის. რატო? ყვილა. სამსახურში არ უნდა იყოს სამუშაო საათებია. კი. და რატო არ ხართ მაშინ? სამსახურში. თქო რატო არ ხართ? საქმეზე ვარ გამოსული. აქ ამდენი ხანია დგახარ და საქმეს რას აკეთებთ? მაგ საქმე ჩემი რო გავაკეთებ. აქ დგომით საქმე კეთდება? კი. ბატონ ერეკლი აქ რას ელოდებით?
აქ რა შეგოდებით? არაფერი ხალხი არ შეიძლება, უნდა ვართ ერთად კაცო. ყველა ესე ქუჩაში ხართ ხოლმე სამუშაო საათებში? აი სამუშაო საათები მე ვარ საგრებულო წევრი და შემიძლია სამუშაო საათებშიც ვიყო ხალხთან და გამოსულიან სოფელში და ქუჩაში არ არის პრობლემა. და რატო ხართ? ისათვის. არა, არაფერი აგერ. არა, აგერ ხალხი არ დაკეთება, დაკეთება, ინფრასტრუქტურა კეთება და უყურდებიან ყველაფერს უყურებ. როგორც უკვე გითხარით სიუჯეტში, ნაჩვენები ადამიანები, რომლებიც ქართული ოცნების მაისურის ხელში აღებასაც კი ვერ ბედავდნენ, დღეს ისევ თანამდებობებზე არიან. ანალოგიური სიტუაცია ოზურგეთში, სადაც მაგალითად ბაღების გაერთიანება ერთ-ერთ ყველაზე აქტიურ ნაციონალს ავთანდილ მექვაბიშვილს ჩააბარეს, ადამიანს, რომელიც როგორც თავად ამბობს, არჩევნების გაყალბების 54 ბლოკს. ხელისუფლება ამბობს, რომ ყველაფერს კონკურსი დაალაგებს, თუმცა არც ერთ მნიშვნელოვან თანამდებობაზე კონკურსი არ ცხადდება. მიუხედავად ამისა, საკონკურსო ციებს ხელება ბევრს აწუხებს. სწორედ ამიტომ ამ თემაზე სასაუბროდ გადაცემაში ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის საკონკურსო კომისიის თავმჯდომარე მინდია ჟღერია მოვიწვეთ. დაგველოდეთ ეთერში რამდენიმე წამში დაუბრუნდებით. ჩვენ ისევ ეთერში ვართ, ჩვენი გადაცემის სტუმარია ჩოხატაურის საკონკურსო კომისიის თავმჯდომარე ბატონი მინდია ჟღერია, რომელიც ასე განგებლის მოადგილეა. დიდი მადლობა გადაცემაში მოგზანებისთვის. დავიწყოთ ყველაზე მთავარით, როგორ მოხდა საკონკურსო კომისიის წევრების შერჩევა? საკონკურსო კომისიის წევრების შერჩევას რაც შეეხება, ნუ დავისთავოთ, ახლა მე თავმჯდომარედ შემარჩიეს. ისე მივდექით საკითხს, რომ არ ყოფილიყო გადატვირთული. პირველ რიგში იქიდან გამომდინარე, რომ შემდეგ გასაუბრებაზე, ნუ ხალხმრავლობა ალბათ უფრო შეიძლება რომ არ დააბნიოს თვითონ. ხუთი ადამიანი ამიტომ. ხო, ხუთი ადამიანი. არის მარინა ბერიძე საკრებულოდან, არის თეა უჯმაჯურიძე, ნუ ესენი შეიძლება იქიდან გამომდინარე, რომ იურიდიულ საკითხ, ნუ იურიდიულ საკითხებს ვიციან გასაგებია. და არის გუბერნიიდან ერთი ანა ჩუბინიძე და არის ხალბატონი მაგული კუნჭულია. ეს არის პროფესორი. ესე წერია განცხადებაში, რომელიც გავრცელეთ. თუმცა არ გაქვთ მითითებული, რომ ხალბატონი მაგული არის გამგეობის თანამშრომელი. რატომ არ მოხდა, რომ საკონკურსო კომისიაში თუნდაც ერთი, ვთქვათ, არასამთავრობოს წარმომადგენელი ან მედიის წარმომადგენელი, ნეიტრალური ადამიანი? არასამთავრობოებთან მქონდა ამ თემაზე კონსულტაცია, სამწუხაროდ ვარ იგვითხრეს. მიზეზი? Ну, მიზეზი ვარი უთხრეს სხვა მუნიციპალიტეტებსაც და აქედან გამომდინარე ბოდიში მოგვიხადეს და და თუნდაც მედიის წევრი, ან ვინმე ისეთი ნეიტრალური, მაგრამ ხალხთან მაგულის გამგეობის წევრი, თქვენ გიწერეთ, რომ პროგრამა ჩვენ ხო, ჩვენ თვითონ მაგული, ჩვენ თვითონ არ შევთანხმები ვართ, ჩვენ დაუკავშირდით საჯარო სამსახურის პროფესიული კავშირის წარმომადგენლები, ვინც არიან ჭინჭარაული ნუკრი და მან განაწილა თვითონ. საინტერესო. თუმცა მათ ძალიან კარგად შეუძლიათ თქვენი აზრი გაითვალისწინოს, იმიტომ რომ ისიც წარმოადგენს ადგილობრივ თვითმმართველობას. ჰქონდა ასევე რესურსცენტრიდან გვინდოდა, მაგრამ სამწუხაროდ თავი არის და მედია არ ჩართეთ. ხო, ნუ მეტავზე. ძალიან საინტერესოა. რამდენად ზადება, ჩვენ თარიღი არ არის გამოცხადებული, თუმცა თარიღი ზადება დაწყებულია. ну პირველ რიგში ჯერ ხდომა არ ყოფილა, უახლოეს დღეებში იგეგმება და ну შევთანხმდებით, თუ ზღვარი რამდენ პროცენტიანი უნდა იყოს, ეს თვითონ საჯარო სამსახურის ბიუროს დაადგინოს ზღვარი, რომ უნდა იყოს 50%-დან 70%-ამდე და ну ჩვენ შევჯერდეთ პრინციპში. როგორ ფიქრობთ, დაახლოებით რამდენ ზღვარს დააწესებთ? ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ 50%-ით არ წახვალთ, იმიტომ რომ მოლოდინი გაქვთ საკმაოდ. არა, პირიქით საკმაოდ იმედიანად უყურებთ და ნამდვილად პირადად ჩემთან მოდი, ამ თქვა, არა გამგეობის თანამშრომლები ყოფილი, ну გარედანაც რომლებსაც სურთ მუშაობის დაწყება და საკმაოდ კარგ შთაბეჭდილებას ტოვებენ უშუალოდ საუბრით და იმედი მაქვს, რომ კარგად ტესტების ნიმუშები ვინში ადგინა. ესე იგი, ჩვენ თვითონ პროვაიდერს არის იუსტიციის სასწავლო ცენტრი, საჯარო სამსახურის ბიურო მიიღო, თქვათ, რაღაც საკითხები, რომლისგანაც უნდა იყოს შედგენილი ტესტები და ეს იუსტიციის სასწავლო ცენტრი ადგენს თვითონ ტესტებს, რომლებთანაც ჩვენ ეს ტენდერით შეირჩა თუ
არა, პირდაპირ ხო არა, იყო საუბარი თავიდან რომ შესაძლებელია ეს ეროვნული გამოცდების ცენტრი. ხო, ეროვნული გამო ან ეს ეროვნული გამოცდების ცენტრი უნდა ყოფილიყო ან იუსტიციის საზოგადოების. როდის ფიქრობთ? დეკემბრის ბოლომდე უნდა ჩატარდეს ეს ყოველი ცენტრი. დეკემბრის ბოლომდე აუცილებლად უნდა ჩატარდეს. სავარაუდოდ დეკემბრის შუა რიცხვებში უკვე დამთავრებული უნდა იყოს ყველა ეტაპი. ძალიან საინტერესოა რამდენად გაქვთ მოლოდინი იმისი, რომ კადრები შეიცვლოთ. დღეს ჩვენ გადაცემის პირველ ბლოკში ვისაუბრეთ ამას და სიუჟეტები, თუ ჩვენეთ თანამდებობებზე არიან ადამიანები, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის დროს ძალიან აქტიურად უპირისპირდებოდ ქართულ ოცნებას. რამდენად გაქვთ მოლოდინი, რომ ეს კონკურსი, ატესტაცია რაღაც ძირეულ ცვლილებებს გამოიწვევს? მოლოდინი მაქვს იმის, რომ ვინც დარჩება, დარჩება ნამდვილად ღირსეული, დარჩება საქმის მწოდნე და ისეთი ადამიანები, რომლებიც რაიონს გამოადგენენ მომავალში თავის საქმიანობას. ამ ყველაფერში მთავარი ისაა, რომ კონკურსი არ ეხება მნიშვნელოვან თანამდებობებს, არც სამსახურის უფროსებს. სამსახურის უფროსებს არ ეხება და არც გამგების მოადგილეს. ხო, რიგით სპეციალისტებზეა ეგ ყველაფერი გათვლი. როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორია? რომლებსაც დგას მთელი სამსახური. აღიარებთ მაგას როდესაც? ამდენხანს არ აღიარებდნენ ხოლმე და ამბობდნენ, რომ რა თქმა უნდა, ყველა თანამშრომელი არის მნიშვნელოვანი სტრუქტურის გამართულად მუშაობისთვის. და როგორ ფიქრობთ, ეს რამდენად სწორია? ანუ თქვენ რიგითი ადამიანის აზრი ძალიან საინტერესო იქნება, თქვა არა ხელისუფლების წარმომადგენლიდან, თუნდაც ორივედან. რამდენად სწორია, რომ მხოლოდ სპეციალისტებს უწევთ კონკურსის გავლა? ჩვენ არ ვადგენთ სამწუხაროდ ამ გასაგები, რომ შეგედგინათ ასიზამდე სამსახურის უფროსებსაც. ანუ რო მიგვეღო მონაწილეობა. ანუ თქვენ რომ თქვენი გადასაწყვეტი რო ყოფილიყო, ჩააბარებინებით თუ არა? ანუ ჩემი გადასაწყვეტი რო ყოფილიყო, ну შესაძლოა რომ დავსულიყავით ამაზე, იმიტომ რომ სხვათა შორის გამოითქვა კიდევაც სურვილი, რომ სიამოვნებით მიიღებდით მონაწილეობას. ძალიან საინტერესოა, თქვენ პირადად თუ მიიღებდით მონაწილეობას კონკურსში? აი როი, რა თქმა უნდა, მიიღებდი. რატომაც არა? მოდი ესეთ ვთქვათ, ერთგვარ ტესტ გავივლი თქვენთან. თქვენ ხართ კომისიის თავმჯდომარე, ხართ ახალდანიშნული თან გამგებლის მოადგილე და ტესტები უკვე გამოქვეყნდა, ნიმუშებზე მაქვს საუბარი. მე ამ ნიმუშებიდან, გამოქვეყნებული ნიმუშებიდან ორ შეკითხვას დაგისვამთ. ძალიან საინტერესოა თქვენ რა ინფორმაციას, უბრალოდ რა ბაზა გაქვთ ამის შესახებ, მაგალითად საქართველოს ორგანული კანონი ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ. აი აქედან ამოვიღე. კოდექსი, ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის თანახმად, სახელმწიფო ხელისუფლების ორგანოს მიერ მუნიციპალიტეტისთვის თავის უფლებამოსილების დელეგირება შეიძლება: ა. მხოლოდ კანონის საფუძველზე, ბ. კანონის ან ხელშეკრულების საფუძველზე, გ. მხოლოდ ხელშეკრულების საფუძველზე და დ. მხოლოდ მთავრობის დადგენილების საფუძველზე. რომელია სწორი პასუხი? ასრავად თავიდან თუ შეიძლება. სახელმწიფო ხელისუფლების ორგანოს მიერ მუნიციპალიტეტისთვის თავისი უფლებამოსილების დელეგირება შეიძლება მხოლოდ კანონის საფუძველზე, კანონის ან ხელშეკრულების საფუძველზე, მხოლოდ ხელშეკრულების საფუძველზე თუ მხოლოდ მთავრობის დადგენილების საფუძველზე. მთავრობის დადგენილების საფუძველზე თუ არა, კანონის ან ხელშეკრულების საფუძველზე. მეორე შეკითხვა ძალიან საინტერესო, ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ ევროპული ქარტია. სხვათა შორის რამდენიმე წლის წინ ჩვენ გამოკითხვაც ჩავატარეთ და აღმოჩნდა, რომ საკრებულოს წევრებიც კი არ იცნობდნენ ამ ქარტიას. მაგალითად შეკითხვა არის ასეთი: ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ ევროპული ქარტიის თანახმად ხელისუფლების ადგილობრივ ორგანოებს ა. უფლება არ აქვთ შექმნან გაერთიანება ხელისუფლების სხვა ადგილობრივ ორგანოებთან, ბ. უფლება აქვთ კანონის ფარგლებში შექმნან გაერთიანება ხელისუფლების სხვა ადგილობრივ ორგანოებთან, გ. მთავრობის თანხმობით უფლება აქვთ კანონის ფარგლებში შექმნან გაერთიანება ხელისუფლების სხვა ადგილობრივ ორგანოებთან, დ. რეგიონის ხელისუფლების თანხმობით კანონის ფარგლებში შექმნან გაერთიანება ხელისუფლების სხვა გაერთიანების შექმნა. სწორი პასუხი, უფლება აქვს კანონის ფარგლებში შექმნან გაერთიანება ხელისუფლების სხვა ადგილობრივ ორგანოებთან. ვატყობთ თქვენს მოგიწევთ მუშაობა და ძალიან საინტერესოა ზოგადი უნარები. რამდენ დიცნობთ ამ ტესტებს, რომლებიც ნიმუშებს, რომლებიც გამოქვეყნდა? საკმაოდ საინტერესო ტესტების ნიმუშებია. Ну, მე არ მას მექნია, რა ქვია, როცა ჩამოვიდა ეს ნიმუშები, მაშინ გადავხედე, მაგრამ შემდეგ. აი მაგალითად ესეთი ნიმუშია და ძალიან მაინტერესებს თქვენ რას მეტყვით. მოცემულობა არის ესეთი: ყველა ფრინველს აქვს ნისკარტი და არწივი არის ფრინველი.
ჩამოთვლითაგან, რომელი დასკვნა გამომდინარეობს მოცემული პირობიდან. ა. მხოლოდ არწივებს აქვს ნისკარტი, ბ. ზოგიერთ ფრინველს არ აქვს ნისკარტი, გ. არცერთ არწივს არ აქვს ნისკარტი, არწივს აქვს ნისკარტი. რომელი? ესე იგი, პირველი ის სავარაუდო რომელია? მხოლოდ არწივებს აქვს ნისკარტი. არწივი ხო ფრინველია? კი. ფრინველებს ხო ნისკარტი აქვს? კი. მხოლოდ არწივებს აქვს ნისკარტი? ანუ სწორი პასუხი რომელი აქვს? მხოლოდ არწივებს აქვს ნისკარტი, ზოგიერთ ფრინველს არ აქვს ნისკარტი, არცერთ არწივს არ აქვს ნისკარტი და არწივს აქვს ნისკარტი. არწივს აქვს ნისკარტი. აი, ეგ სწორი პასუხია. როგორც ტესტებში აღნიშნული, ხომ არ ფიქრობთ, რომ ცოტა რთული ტესტებია? რა არის იცით, შესაძლოა სირთულეებთან იყოს დაკავშირებული, მაგრამ ნუ ჩვენ არ ვადგენთ სამწუხაროდ ამას, თვითონ საჯარო სამსახურის ბიუროს შედგენილია და საჯარო სამსახურში როცა მუშაობს ადამიანები და მუშაობს წლებია, უწევთ ყოველივე ამასთან შეხება და ამდენად სირთულეებთან უნდა იყოს. ხო, ჩვენ ყოველთვის ვამბობდით და ალბათ დაკავშირებული. Ну, მეტნაკლები სირთულეები იქნება თავისთავად. თანამდებობის პირმაც და არა მხოლოდ სპეციალისტმა. Да, ისე იგეთ. და ბოლოს შეკითხვა მექნება, როგორ განაცხადების მიღება როდიდან დაიწყება? თუ გაქვთ ეს უკვე დადგენილი? დადგენილი ჯერ არ ვარ. და რა ფორმით იქნება განცხადების მიღება შესაძლებელი? ანუ ეს იქნება წერილობით განცხადება უნდა შემოიტანონ ადმინისტრაციულ ერთეულში, თუ ეს იქნება ელექტრონულად? ელექტრონულად იქნება განცხადების განთავისუფლება. და როდიდან დაიწყება ეგ არის? აი, ზუსტად არ ვიცით ჯერ და ამას კანონი არეგულებს, ეს თქვენმა კომისიამ უნდა გადაწყვიტოს როდისთან? კომისია გადაუწყვეთ. სავარაუდოდ ბევრი არ უნდა დააკვირდეს, ანუ იმ ვადებში უნდა ჩავჯდეთ, რაც კანონმდებლობის საკითხია. სულ რამდენი ვაკანსია? ანუ სულ რამდენი? ანუ ეხა არის როგორი სიტუაცია. თლიანად იქნება 90 ვაკანსიამდე, თუ ვთქვათ ის ფორმულა დარჩა მოქმედებაში, რაც გვაქვს დღეისთვის. ვაკანსია იქნება შეიძლება დაიწიოს. არა, თუ არა, თუ ფორმულა ვთქვათ, ნუ შეიცვალა რამე და ვთქვათ ფორმულა არ დარჩა საჭირო, ნუ მაშინ ვაკანსიები იქნება, ნუ დღეისთვის რაც არის დაახლოებით 230. არა, არა, მაგდენი არ იქნება, მაგრამ საგრძნობლად შემცირდება, რა თქმა უნდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში 90-მდე არ ჩამოვალთ. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მე იმეც ვიტყვი, ჩვენ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს, იმიტომ რომ საკონკურსო ციებს ხელება ძალიან ცოტა აქტიურ ფაზაში შედის და ეს თემა ბევრს აინტერესებს. მე შეგახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო მინდია ჟღერია, ჩოხატაურის განგებლის მოადგილე, რომელიც ამავდროულად საკონკურსო კომისიის თავმჯდომარეა. ეს იყო გადაცემა კვირის თემა. მომავალ შეხვედრამდე.